პირად გამოცდილებას, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ მინდა გაგიზიაროთ ჩემი კიდევ ერთი უსაყვარლესი პროდუქტი და მისი შედეგი. მე მაქვს ინსულინ რეზიდენტობა, რომელსაც, რა თქმა უნდა, ვებრძვი კომპანია LiveGood-ის პროდუქციით, რჩევებით ექიმებისგან, რომლებიც უშუალოდ ქმნიან ამ პროდუქციას და მეილის საშუალებით მე მათ ვეკონტაქტები და მირჩიეს სუპერ წითელი. სუპერ წითელზე მე მაქვს უკვე ვიდეო ჩაწერილი, მაგრამ კონკრეტულად გეტყვით, რომ ის მდიდარია კენკრით, აგრეთვე შეიცავს ბროწეულს, ჭარხალს, ისპანახს, გაღვივებული ჯეჯილის პუდრას, შვრიის პუდრას და ეს ყველაფერი კომბინაციაში და პლუს ყურძნის წიფწიფის ფქვილი, პუდრა, რომელიც მდიდარია ანტიოქსიდანტებით და მოგეხსენებათ ქოლესტერინის წინააღმდეგ ბრძოლაში წამყვანი როლი სწორედ ანტიოქსიდანტებს უჭირავს, ამიტომ სუპერ წითელი არის ჩემი ყოველდღიური მოხმარების პროდუქცია, როგორც სუპერმწვანე, მე მათ ერთმანეთში ვაზავებ, ან შეიძლება სხვა პროდუქტში გავაზავო სუპერ წითელი, კოლაგენში, პროტეინში, კრეატინში, რომელსაც აქტიურად მივიღებ აგრეთვე და ისე მივირთვა. ასე რომ თუ გინდათ, რომ თქვენი ორგანიზმი, თქვენი სისხლძარღვები იყოს მტკიცე, სუფთა, გაკრიალებული მისი კედლები მკვრივი და დავიცვათ თავი ათეროსკლეროზისგან, სუპერ წითელი არის საუკეთესო არჩევანი. მას გვირჩევენ გუტკინები, ცოლ-ქმარი გუტკინები და მე აგრეთვე მქონდა ენდოკრინული სისტემა, მაქვს კვანძი და მქონდა საშინელი სპაზმები. იყო პერიოდი, რომ მე საუბარიც არ შემეძლო, ანუ ისე მეჭიმებოდა შიგნით იოგები, რომ დისკომფორტს ვიგრძნობდი და ფაქტიურად სულ მომეხსნა ეს დისკომფორტი, ჩემი კვანძი ზომაში აღარ იზრდება და ეს რა თქმა უნდა ერთგვარი ბედნიერება. ამიტომ ვიზრუნოთ ჯანმრთელობაზე ნებისმიერ ასაკში.